ამ ზარებმა ყურები გააყრუა. მთელი საათია რეკავი. შეიძლება მეტი. ყველა სოფლებიდან შეგროვდნენ ყურები. საყდარი როგორ მოურთა? აბა. როცა სულის მოსახსენებელს გალობდნენ, მაგდალენას გული წაური. ყველაზე მეტად ეგლოობს მამას. მაგას მართლა უყვარ. Vai, vai, Antonio, Mario, Bernardes. Vegara sodes vegari khilal am kedles. Vegara sodes vegar shesham shen sakhshi bu. Atset sakhursi siar qorebi khar rogot me, rogor vitskhoro tu sheno. Rogor. Gachundi. Chota sitqvebi da bevri sakme. Shjobda sakhli uket da gelagebina aset. Zadi, აქ შენი ადგილი არ არის. ეს ღარიბები მაინც. სხვა ცომისაგან არიან მოზელილი. ღარიბებსაც თავისი დარდი აქვთ. მიეცით მათ ერთი თეფში მუხუდო და ყველაფერი დაავიწყდა. რომი ცოცხლო უნდა ჭამო. როდესაც უფროსები ლაპარაკობენ, შენ ჩუმად უნდა იყო. გაჩუმდი, გოგო. დასხედით, ყველა. მაგდალენა, ხუტი. ლიმონიანი წყალი მზად არის? მამაკაცებსაც გაუტანი. იმავე კარით. გაბრუნდნენ, რომლითაც მოსულან. დედამისი იყო. პეპე არ ყოფილა, მაგრამ დედამისი ნახა. არც მე მინახავს. ალბათ მომიჩვენე. აი, განსვენებულ დარახანის ქმარი კი მართლაც იყო. და ძალიან ახლოსაც იდგა დეიდაშენთან. ყველამ დაინახა. ორა ბებერი მელა? შხამიანი ბებერი. დიდება უფალ ღმერთს. ამიერიდანაც და მარადის და უკუნითი უკუნისანდ. უფალო შეიწყალ, ტკბილი ძილი მიჰგვა. თვალნო ყოვლის მხედველნო, ხელნო ყოვლის შემხელნო, ყოვლისა მოწამეო შეგვიწყალ. უფალო მიიღე სული მონისა შენისა ანტონიო მარია ბენავიდესი და შეუნდე მას. Amen. Дай тирет. Ну, гашения! Гамишвит! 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 Мне готовеба минда! Гамишвит! Готовеба минда! Мне готовеба минда! Гамишвит! Гамишвит! Мне готовеба минда! ახლა იყვიროს რამდენიც უნდა. გამაგდი და ილოც.
Ну, тири. Ту тирили гинде сацолис кое шедзвери да икитире. Ром аравин дагинахос, гасагебия? Эс пули мамакацебма гамоматанес сулис мосахсенеблат. Мадлоба гадаухаде да араки чаахетке. Адит. Адит сахлепши. Гачорит ყოველივე რაც აქ ნახე. Ვერთმა ქნას გავიდეს კიდევ მრავალი წელი, სანამ გეღირსებოდეთ ამ სახლში შემოსვლა. რა გინდა? თითქმის მთელი სოფელი იყო. ო, მოგროვდნენ იმისათვის რომ მოწამლონ, ხაე, ოფლის სუნითა და ჭორების ხამით. დედა, ნუ ამბობთ ასე. აბა რა უნდა ვთქვა? სოფელზე, ხალხზე. ამ სოფელში დინარეც კი არ არის. ჭები კი ისეთი მწვანეა, რომ სვამ წყალს და გეშინია არ მოიწამო. მთელი იატაკი დაუსვრიეთ. აჰა, თითქოს თხების ჯოკს გაევლოს. მომაწოდე მარაო. აი ინები. ეს შეფერის განა ქვრივს. შავი მომეც. და ისწავლე მამის ხსოვნისადმი პატივისცემა. აი რა ჩემ. მერე შენ? მე არ მცხელა. სხვა არჩი. იმ რვა წლის მანძილზე, სანამ გლოვა გვექნება, ქარის ერთმა შემობერვამაც ვერ უნდა შემოაღწიოს ჩვენ სახლში. ვიცხოვროთ ისე, თითქოს აგურით ამოვაშენეთ კარი და ფანჯრები. ასე იყო მამა ჩემის სახლში. ასე იყო ბაბუა ჩემის სახლში. ამ ხნის განმავლობაში კერეთ, მზით ვინ მოამზადეთ? მაგდალენა შეუძლია ქარგოს. კი ბატონო, ჩემთვის სულ ერთია. შეგიძლია არ მოქარგო ისე, სადაც მოეწონება ჩემი მზით. არ ჩემი მოეწონებათ და არ ჩემი. მე ვიცი რომ არასოდეს არ გავთხოვდები. რა მინდა მზით? ნირჩევნია ფქვილით სავსე ტომბები ვზიდო, ვიდრე ვიჯდებ გამოკეტილი ამ დახვთულ ოთახში. იმიტომაც ხარ ქალი, რომ გამოკეტილში იჯდე. წყეული მციყოს ის დღე, როცა მე ქალად დავიბადე. აქ მე ვარ ახლა უფროსი. და ვეღარ წახვალ მამასთან საჩივლებად. ქალს ნემსი და ძაფი. კაცს მათრახი და აღვირი. ასია დაწესებული ძველთაგან. მე წავალ ცოტა ხანს დავისვენე. ანგოსტეასი სად არის? ჭიშკართან ნახე. კაცები ახლა ხანს წავიდნენ. შენ რა გინდოდა ეზოში? ნახე, ქათმებმა კვერცხი ხომ არ დადეს. ჭიშკართან? მამაკაცები ხომ წავიდნენ? რამდენიმე კიდევ დარჩა. ანგუსტიას! ანგუსტიას! მიძახდით, დედიკო. სადიყავი. ვით შესცქეროდი? მე? არავისაც არ შევცქეროდი. მიპასუხე. ვის შევცქეროდი? არავის არ შევცქეროდი, დედი. შენ გონია, წესიერი ქალიშვილი, მამაკაცებს უნდა გამოედევნოს მამის დამარხვიდან ერთი საათის შემდეგ. მიპასუხე. ვის შევცქეროდი? არავისაც არ შევცქეროდი.
Bernarda. Mat uara. Damsi. Mon shardi khola. Une burat mocht. Ise gitkhadi ar moit. Машинме ар момецона роца ეზოში გაიქცა. Панჯარასთან ერთ დიდხანს იდგა და ყურსუბდა კაცების ლაპარაკს. ლაპარაკი ისეთი მიდიოდა. ქალიშვილს მისი მოსმენა აღჭირდებოდა. იმიტომაც დადიან ქელეხებზე რომ ასეთი ლაპარაკი გააბან. რაო? აი პაპიტა როზაზე. მაინც გუში საღამოს მათი სიკმარი ბაგაზე დააფეს. თვითონ კი ცხენზე შემოსვეს და ზეთისხლის ჭალებში გააქანეს. მერე თვითონ ძალიან მოხდა. ამაყათი ჩდა თურმე ცხენზე ცვეფ გამოღრილი. მაქსიმილიანოს ხელები შემოუხვევია გიტარასავით. რა ხდება ამ ქვეყანაზე? მერე რა მოხდა? ის რაც უნდა მომხდარიყო. დილით დაბრუნდა. აკიტაროსას ნაწნევი მკერდზე დაეფინა. თავზე გვირგვინი ეხუნა თურმე. სოფელში, ჩვენში, ეგეთი მარტო ეგ არის. აქაური არ არის გაიმით, შორიდან ასაიდან ხარ. კაცებიც, რომლებმაც გაიტაცეს, აქაურები არ არიან. ჩვენები წყნარები არიან, ასე კი აქცევი. მაგად პურს ნუ აჭმევ, და რამე უწესობა აჩვენენ. კიდევ რას არ ამბობენ? ხენი და ჩემი ქალიშვილი ისმენდა ამას. ისმენდა? მე როგორ? თავის მამიდებს გავ. ისეთი ჩუმები, მორწყვე და მაინც საკმარისი იყო ვინმე ჩუმა. უში ეთქვა რამე? პირებს დააღებდნენ. რამდენი ტანჯვა უნდა გამოიარო რომ ქალიშვილი წესიერ ქალად აღზარდა. ყოველ წუთს რომ არ გეშინოდეს ვიღაც ვიგინდარასთან მისი გაქცევა. უნდა ითქვას, რომ გოგოები დიდი ხნის გასათხოვრები კაფს. ჯერ კიდევ ცოტა სხმაურო. ანგუსტიაზი 30-ზე მეტი ხომ არის. 39-ის. და ჯერ არავის თან უვლია. არც ერთს არ უვლია. და ვერც ივლია. ასეც კარგად არიან. განაშენი წენა მინდა. ას ვერსზე ვერ იპოვი. ისეთ მამაკაც ვიზედაც ქალის გათხოვება შეიძლებოდეს. აქაურები ყველანი ღატაკები არიან. შენ გინდა რომ ჩემი ქალი ვიღაც ღატაკ გლეხს მივათხო? სხვა სოფელში გაათხო. როგორ? გავყიდო? არა, ბერნარდა. კი არ გავყიდო. არამედ გაათხო. თუმცა სხვა სოფელში ღარიბებად ესენი ჩაიძლები. ხმა ჩაიწყვიდე. შენდა. შენთან ლაპარაკი არ შეიძლება. შენ რა უცხოები ხომ არა? უცხოები ვარ. შენ მემსახურები, მე ფუზგი. ეს არის და ეს. წადი. იცვალებულის ნივთები ჩააწყე. ცოტა რამ ღარიბებისათვის მიგვე. არაფერი. დონატურიო გიახლათ მემკვიდრეობის თაობაზე. შემოვიდე. მოგძანდი. მიხედეთ საქმეს. შენ მაინც კარგად გექცი. 30 წელიწადია მაგის ნასუფლად დაფკა. ღამი არ მძინავს როცა მაგას ხვალა. ყოველდღე მეზობლებს უცხალფალებ რომ მე მაგას მოახსენო. რაც მაგთან ხდება. ჩვენ ყველაფერი ვიცით მე შეიძლება. კარგი. მეც კარგი ძაღლი ვარ. მაშინ ვყეფ როცა მიბრძანებ და მათხოვრებს ქუსლებზე ვკბენ, როცა მაგას უნდა. ჩემი შვილები მაგის მიწაზე მუშაობ, ორივე უკვე ცოლიანია. მაგრამ მოდესმე ჩემი მოთმინების ფიალაც აივსება. მაშინ? მაშინ? ო. მაშინ ჩავიკეტები მაგასთან ერთად და სულ პირში ვაკუთხე.
Ah, pu Bernarda, es amistis, pu imistis. Ჩემ დაუნებურად ვაკეთ მანქანასაც. იმის შემდეგ რაც ჩვენთან ახალ მეკიმა დაიწყო სერული, უკეთ გამოიყურებდი. ისევ ისე ვარ. ადულფანი იყო დასაფლავებას. მართლმებული ვიყავი რომ არ მოვიდოდე. მისი საქმე ქუჩაში გასვლის უფლებასაც კი არ აძლევს. უწინ როგორ მხიარული იყო ახლაკი ფერმარილის წასმასაც დაანება თავი. არ ვიცი რა ჯობია. Ავდე საქმე თუ საერთოდ გაუთხოვარი დარჩა. ერთი მნიშვნელობა აქვს ორი. მაინც ყველაფერში ჭორებია დამნაშავე, რის გამოც აქ ყველა სიცოცხლე აქვს გამწარებული. წარმოგიდგენია რა დუღირდა ადელფანიას ამ დღეების გადატანა. ალბას ყველაზე მეტად დედაჩვენის ეშინია, რადგანაც მარტო მან იცის როგორ მოიმკო მამამისმა ქონება. როგორც კი ჩვენთან ფეხ შემოადგამს შხამიანი მინიშნებებით პირდაპირ გულღვიძლს უმღვრებს. ადელფანიას მამა ერთ დროს კუბაში ცხოვრობდა. იქ მას კაცი მოუკლავს, რათა მისი ცოლი შეერთო. როგორც კი აქ ჩამოვიდა, პირველ ცოლს გაცილდა და მეორე შეირთო, რომელსაც უკვე ყოლია ქალიშვილი პირველი ჯვრის წერიდან. მეორე ცოლიც მალე მიუტოვებია და შეურთავს მეორე ცოლის ქალიშვილი, ადელფანიას დედა. ამის ნიადაგზე მისი მეორე ცოლი, ესე იგი ადელფანიას ბებია, ჭკუიდან გადასულა და მომკვდარა. ველედა ეს ბოლოდ მომქმედი რატომ ციხეში არ ჩააყენეს? იმიტომ რომ კაცები ყველა ერთნაირები არიან. ერთმანეთს მფარველობენ, იმიტომაც იგი არავინ არ გასცა. მაგრამ ადელფანია ხომ არაფერშია დამნაშავე. ხო, მაგრამ ამ დაწყებულ ქვეყანაში ყველაფერი მეორდება. და მასაც ალბათ იგივე ბედი დასტრიალებს, რაც მის დედას და ბებიას. ისინი ხომ მამამისის ცოლები იყო. მამაკაცები ისეთები არიან, უმჯობესია სულ არ ბავშვებიდან მომეშინოდა მაგათი და აი მისმინა ღმერთმა. ავადმყოფი გავიზარდა ასე, რომ შემიძლია არ მეშინოდეს. მეტყვი მაგას. ენრიკო უმანას ხომ უყვარდი? დღვილია ეს სულ ხალხის მოგონილი. ერთხელ შემომეთვალა მოვალო. მთელი ღამე პერანგის ამარა ფანჯარასთან ვიდექი. ის კი არ მოვიდა. მერე სხვა შეირთო, მდიდარი. ეშმაკს გავს ისეთი ნახინჯია. რა თუნდაც მაგათ სილამაზე. მაგათ მიწა შირდებათ საქონელი. და ძაღლივით ერთ გული ცოლის ადილს რომ დროზე მოუმზადებს. რასაკეთებთ? ვცხედავთ. შე? ოთახში დავდიოდი. ფეხსაც მელი თასმები გაგხსნი. იყოს რა. ფეხს დაადგამ და დაიცი. ერთი შტერით ნაკლები იქნება. ადევეს რად არის? ჩაიცვა ახალი კაბა დაბადების დღისთვის რომ შეუკერე. გავიდა უკანა ეზოში და მორთო ღრიალი. ქათმებო, ქათმებო შემომხედეთო. მოკვდი სიცილით.
დედას დაენახა საბრალო. ჩვენში ყველაზე პატარაა და იმედი ჯერ არ დაუკარგავს. ეტა ეგ მაინც მაჩვენა ბედნიერი. და მეგობრო, რომელი საათია? ალბათ 12-ია უკვე. უკვე? ო, ალბათ. დედა. მადლობთ. იცით? არა. სრულობთ. არ ვიცით რაზე ლაპარაკობ. ორივე ჩემზე უკეთესად იცით. სრუწუნებივით ერთმანეთს ეჩურჩულებით. სიტყვას კი ვერ ამოგკლესთ, კაცი. რომელ პეპეს და ანგუსტიასის შესახებ. მთელი სოფელი ამაზე ლაპარაკობს. რომელ პეპეს ანგუსტიასის შერთვა უნდა. გუშინ მთელი საღამო ჩვენი სახლის გარშემო დადიოდა. ალბათ მალე შუა მავლებს გამოგვიგზავნის. მიხარია. კარგი ბიჭია. მეც მიხარია. ანგუსტიას ბედმა გაუღიმა. სულაც არ გიხარიათ. რატომ არ გიხარია? რომელ პეპეს ანგუსტიასის ტანი რომ მოწონდეს. ან სახე. ან საერთოდ ანგუსტიასი გამეხარდებოდა. მაგრამ მაგას ხომ ანგუსტიასის ფულები მოწონს. ანგუსტიასი ჩვენი დაა. ჩვენ აქ შინაურები ვართ და შეგვიძლია სიმართლე ვთქვათ. ჩვენ შორის ყოველთვის ყველაზე ულამაზო იყო. ახალგაზრდა უკვე აღარ არის. ავადმყოფობს. 20 წლისას ტანზე კავა ძონძივით ეკიდა. ახლა როცა 40 წლის გახდა, მეტყვი მაგას. ბედნიერება ზოგჯერ იმას ეწვევა ხოლმე, ვინც მას სულ არ ელის. ისე შენ მართალი ხარ. ანგუსტიასი მდიდარია. ადრეც მდიდარი იყო. მამა ჩვენი სიკვდილის შემდეგაც დარჩა რაღაც. ხო და ამიტომაც მაგას თხოულობს. რომელი პეპე 30 წლისაა. ის ყველაზე ლამაზი მამაკაცია ახლომახლო სოფლებში. ეს მიშე რომ მეთხოვე ამელია. ან ნადელა. მაგრამ ეს მახინჯი. თანაც მამასავით დონდოლო. იქნებ მოასწონს. როგორ მძულს შენი ფარისევლობა. ამერთო და მიფარე. რა უკან თმებმა გული იჯერეს? აბა რა მექნა. დედას დაენახე, თმები დაგითრევდა. ძალიან მომინდა ახალი კაბის ჩაცმა. ვიფიქრეთ ეს კლუში წასვლისას ჩავით მემეთქი, მაგრამ ეხლა რაღაც სწავლთ არა. მერე რა ლამაზია? ძალიან ლამაზია. როგორ მიხდება არა? ყველა კაბაზე უფრო, რომელიც კი მაგდალენას ჩემთვის ოდესმე შეუკერა. ბრავო ქათმებმა, მოეწონათ. ძალიან. რწყილებით მომართვეს, ფეხები დამიკბინეს. ეს კაბა ჯობია შავად შეღებო. უკეთესია ანგუსტია საჩუქო. ჩაიცვას, რომ მე პეპეზე ჯვას რომ დაიწერს. რა? კანა პეპე? რა, არ გაგიგონია? არა? მას ახლა გაიგე. შეუძლებელი. ფულს ყველაფერი შეუძლია. იმიტომაც გამოვარდა ქელეხის შემდეგ. ჯიშკრის იქით იხედებოდა. და ამ კაცს შეუძლია. კაცები ყოვლის შემძლენი არიან. რას ფიქრობ ახლა? ვფიქრობ იმას, რომ ეს გლოვა ჯერ ჩემთვის ნაადრევია. ისეთი ასაკის არ არა შავებში რომ ვიარო. მიეჩვევი. არ მიეჩვევი. არ მინდა თქვენსავით დამბლო და ყვიციანი ვიყო. ჩემი თეთრი კანი ამ ოთახებში დაიჭმოჭნოს, აი ახლა ამ წითელი კაბით ქუჩაში გავალ. ჰაერზე მინდა. ადელა! როგორ გლოვობს მამას? ერთი ბედი გვაქვს ყველას. ქუჩაში რომაელი პეპე მოდის. წავიდეთ, შევხედოთ. წავიდეთ. შენ არ მიდიხარ? არ მაინტერესებს. კუთხეში რომ მოუხოს ყველაზე უკეთ შენი ფანჯრიდან შანს. ინტერესებს. ონსია გაცილეს თუმარი. გაცილეს თუმარი.
ანგუსტიას ბევრად მეტი შეხვდა. ბევრად მეტი. სხვებს ბევრად ნაკლები. დიახ. ბევრად ნაკლები. მეც ნუ არაფერს მეტყვი ამის შესახებ. ანგუსტიას. ბატონო. მე წახთი დედიკო. როგორ გაბედე? როგორ გაბედე ფერუმარილის წასმა? ასე დღეს. დედიკო, ის არის ხოჩემი мама, ჩემი мама დიდი ხნის წინათ მოკვდა, ნუ თუ დაგავიწყდათ. დიახ, ის შენი დების мама იყო. მაგრამ ან შენთვის უფრო მეტი გააკეთა, ვიდრე საკუთარმა мамам. მისი წყალობით გაქვს მზითვი, ამხელა სიმდიდრე. ზრდილობისთვის მაინც გეგმოლა. ამ სახლის პატივისცემით. დედიკო. გამიშვირა ქუჩაში. გამეწევირა. ერთი წუთით გამიშვირა. ქუჩაში? ხო. ჯერ ფერუმარილი მოიშორე. მშე ფარისეველო. მამიდებს ასე როგორ დაენს თავზე. აი ხო წადი. რა მოხდა? არაფერი. თუ კამათი ნემკვიდრეობას ეხება, შეგიძლია ყველაფერი შენ წაიღო. ისე დაცხომ ყველაზე მძდარ. და დაიბოკლე. თქვენ ვერ მაჯობებთ. გაიგეთ? ნედი ნუ გექნებათ. სანამ დარს არ გამიტანენ ამ სახლიდან, აქ მე ვარ უფროსი. ბერნარდა, ნუ იქნები ასე მკაცრი. მე თქვენ არაფერს არ მოგცემთ. არაფერს? მე თქვენ არაფერს არ მოგცემთ. არც ჩემს ფარჩის კაბას, არც ბეჭდებს. იმით თქვენ არაფერს არ მოგცემთ, იმიტომ რომ არც ერთი თქვენგანი არ გათხოვდება. რა გამოუშვი? გამიექცა. არაფერს არ მოგცემთ. არაფერს არ მოგცემთ. ბერნარდა. მომეცი ჩემი მოსასხამი. გაჩუნდი დედა. არ გაჩუნდები. მე გამოვიქეცი იმიტომ რომ გათხოვება მინდა. მე მინდა გავყვე ლამაზ მამაკაც ზღვისპირეთიდან. აქ კი კაცები გაურბიან ქალებს. გაჩუნდი დედა. არ გაჩუნდები იმიტომ რომ აი ეს ქალები მაგათი გატყვები ძმუი და ისინი ისტებიან. ისინი დაგუსკი მამა. ისინი ბერნარდა გამიშვი. გამიშვი ბერნარდა. გამიშვი ბერნარდა. გამიშვი მე. მე სოფელში მინდა. მე გათხოვება მინდა. მე ლაღი ცხოვრება მინდა. გამიშვი ბერნარდა. ჩაკეტეთ. ჭირდება კარგი ცოლი.
მამაზე თვინიერი ასია თუ თან ახმახარ გამომკერე უკვე მესამე ზეწარი გამოვჭერი. ეს ამელიასია. პეპეს ინიციალები ამოგიქარგო? არა. ადელა! ადელა, სათხარ! ალბეთ ისვენებს. რაღაც ემართება, მოუსვენარი გახდა. იგივე ემართება რაც ჩვენ ყველას. ყველას ანგუსტიასის გარდა. მე კარგად ვგრძნობ თავს. ای ویسات شورس და ეგასკდეს ბოღმისაკ შენ ყოველთვის გამოირჩეოდი განსაკუთრებული ზრდილობით და ლამაზი ტანით მადლობა ღმერთს მალე მოშორდები აქაურობას იქნებ მოშორდე იქნებ ვერა კარგი გაჩუნდი ნუ იქნები შხამიანი ჯობს რომ იყო ბედიანი აი ვისაც მძითები არ გააჩნია ფეტყულში შედის მეორეში გადის ყური მიგდი ანგუსტიას რა გითხრა პირველად ფანჯარასთან რომ მოვიდა არაფერი ჩვეულებრივად ილაპარაკა. უცნაური. გუში მიყო ორი უცხო ადამიანი დღეს კი უკვე საცოლე და საქმრო. და ის მიდის საღამოვით მის ფანჯერასთან სალაპარაკოდ. ვერაფერს ვხედავ უცნაურს. მე თუ ხერხულად ვიგრძნობი თავს. რატომ? თუ კაცი ქალის ფანჯერასთან მიდის, ეს იმას ნიშნავს, რომ ნათლი დედების შემწეობით იმან უკვე იცის, რომ უარს არ ეტყვიან. ქორწილზე გელაპარაკა? ცხადია. როგორ გითხრა? შენ ხომ იცი რომ თვალში მომიხვედიო. მე მჭირდება წესიერი, მორჩილი ცოლი. ასე რომ თუ თან ახმახარ, ცოლად გამომყევია. რატომ ხალხი ფრთხვენია? მეც. რასა? ესეც უნდა გამოცადო. კიდევ რა გითხრა? ბევრი რამ. მხოლოდ ის ლაპარაკობდა. შენ? მე ვერ. გული გამიჭერდა. ყელში რაღაც გამეჭხირა. პირველად დავჭი მამაკაცს და პირისპირ მარტო. თანაც ძალიან ლამაზ მამაკაცს. არა უშავს. ლამაზია. მიეჩვი. პასუხსაც გასცემ. თვითონაც დაელაპარაკები, ხელსაც გაუწვდი. ახსოვს. ჩემი ქმარია ვარისტო. პირველად ფანჯარასთან რომ მომადგა. მე ისე ბნელად თავს გამოიხრით. ხედავ მოდის, მოვიდა. საღამოშვიდობისაო მეუბნება. საღამოშვიდობისა მეთქი, ვპასუხობ. ამის შემდეგ ნახევარ საათი ხმარ გაგიღე. შიშისაგან უფლად გავიღარე. შემდეგ ემარის და ნახოს მოიწი. ისე ახოს თითქოს ფანჯრის რაფაში სულ შემოძრესო და ჩუმად. სულ ჩუმად მეუბნება. ახლოს მოიწი უნდა შეგიხუშო. მომეჩვენა თითქოს დედაჩემი მოდიოდა. კარგ დღეს დაგვაყრიდა. მერე კი ძალიან ჩუმი იყო. მაინც და მაინც არ მაწუხებდა. უფრო ჩიტ ბატონებს დაზდებდა. სიკვდილამდე ჩიტ ბატონებს ამრავლებდა. ისე ქალიშვილებმა უნდა იცოდეთ, რომ ორი კვირის შემდეგ მამაკაცები საქორწინო ლობინს ცვლიან. ბახშამზე, ბახშამს კი დუქანსა და არაყზე. ცოლს რაღად არჩენია. გაჩუნდეს და იტიროს, სანამ ყველაფერს არ გამოიტირებს. ამბობენ ორ დღამდეო. მერე როგორ? ყველა ქალი ეგრე უნდა მოიქცეს. ერთხელ რაღაც მითხრა. ავიღე ქვასანაყი და ყველა მის ჩიტ ბატონას თავი გაუხეთკე. ადელა! მოდი უნდა გაგასინჯო. ადელა, სათხარ.
წავალ ნახავ რა დაემართა. რასაკეთებს? მე რა ვიცი რასაკეთებს. ერთი კედელი ყოფით. შურით კვდება. აბა აბა ნუამლაშებ. თვალებზე ვატყობ. გიჟური თვალები გაუხდა. ჩამოხჩობილი სახლში. თოკზე არ ლაპარაკობენ. რა მოგივიდა? ტანში მომტროს. ცუდად ხომ არ გიძინე? ხო. რატომ? თავიდან მომებ ესმის? ძინავ თუ არ ძინავ, შენი საქმე არ არის. ტანში მომტროს თუ არა, შენ არ გიხება. ჩემს ხელს რასაც მინდა იმას ვუზამ. მეწოდები. ციბრავული კლასკის ნობის მოყარეობა. გონი კერავდი არა? დადი და კერე. ეტა უჩინარი ვიყო. ოთახიდან ოთახში ჩუმად ვივლიდი, არავინ შემეკითხებოდა სად ვარ და სად არ. ბერნარდა გეძახით. არ შეებით მოვაჭრე მოვიდა. მიიყურეთ. დაიღე ჩემი ნათელი თვალები, ჩემი სწორი ზურგი, მამეცი შენი ამღრეული თვალები, შენი ტვიზი. ონდაზე არ შემომხედო, როცა გავლი არ შემომხედო, გესმის? მეწოდები. მის ლაპარაკები ასე, დას, რომელსაც ყველაზე მეტად უყვარხარ, ფეხდაფეხდ ამკვება. ოთახში შემოდის რომ ნახოს, მძინავს თუ არ მძინავს, სუნთქავ თუ არ სუნთქავ და მიმეორებს, რა ლამაზი სახე გაქვს, რასაც ყენია რომ ეს ყველაფერი არავის არ ერგება. შეხვდება იმას, ვისაც მოინდომებ. რომელ პეპეს? რას ამბობ? მე ვიცი რასაც ამბობ ადელა. ჩუმად. ყენია ვერ გატყობ არა? ჩუმადი ლაპარაკი. ჩაიხშვე გაზრები. გამდაიცოდე. კეფლებში წვიყურები. სადად ეხარ ღამღამობით? დაგაბრმავოს ღმერთმა. ზურგზეც მაქვს თვალები. თავს ვიმწრებ და ვერ გამიგი არა საპირებ. პეპე რომ მეორეს მოვიდა შენ დასთან, მერე შენ ფანჯარასთან შეჩერდა. ყულია. იფიქრა შენ საქციელზე პატარა აღარ ახარ, თავი დაანება შენ დას. თუ რომაელი პეპე გულში ჩაგივარდა რასიზა, მოითმინე. მერე ვიმკითხრა რომ არასოდეს არ გაყვები პეპეს ცოლი. ანგუსტია სიხნიერია, პირველ მშობიარობას ვერ გაუძლებს. ვინახე თუ არ მოკვდეს. მაშინ რომაელი პეპეც იმას იზამს, რასაც დანარჩენი ქვრივები აკეთებენ. შეიტავს ყველაზე ახალგაზრდა, ყველაზე ლამაზ გოგოს. ეს გოგო შენ იქნებ. მანამდე კი. გინდა თუ არ გინდა, დაივიწყე. მოაღუდგები წინ ნურც ღმერთს, ნურც ადამიანებს. გაჩუმდი. არ გაჩუმდები. გაჩუმდი ჯეჟუშო. ჩრდილივით უკან დაგწე. ის მაგივრად სახსმელ ღამეობით ადრე დაიძინა და იმ ოცოში როგორც ბებერი ყოლით მაგალში იკეკებ იქნება იმ ეს წაწყდა და დათ. მე ამ სახს ვივლი. არ მინდა რომ ხალხმა მის კარს აფურთხო. როდის მე შეკიყვარდა ასე ჩემიდა? არც ერთი არ მიყვარხართ, მაგრამ მე მინდა წესიერ სახლში ვიცხოვრო. არ მინდა რომ არ მჭირდება შენი დარიგება. გვიანია, ცეცხლი მომედო და ამ ცეცხლის ჩასაქრობა შენ მოსამსახურეს კი არა საკუთარ დედას გადავაბიჯებ. ნუ მაღიზიანებ ადელა. რა სიტყვა ჩემზე? რომ ოთახში ვიკეტები და კარს არავის ვუღებ? რომ ღამღაობით არ მძინავს? მაინც გაჯობებ. გეუბნები ნუ მაღიზიანებ. თორემ ვიყვირებ. ყველა ზარს ავახნიანებ. ქუჩაში ყველა ფარანს ავანთებ. ათასი სანთელი მოიტანე და ყველა საბძელში წავკიდე ცეცხლით ივას. რაც მოსახდენია მაინც მოხდება. ასე შეგიყვარდა? ხო. როცა მიყურებს ასე მგონია მისი სისხლი ჩემს ხელში იყრება. შენი მოსმენაც კი მაშინებს. მაინც მომისმენ. ადრე მეშინოდა. ახლა აღარ მეშინია. გაჯობე. სულ ჩხუბობთ არა? აბა რას ვიზამ? ამ სიცხეში დოქანში მგზავნი. სულ ნანა მიყიდე არა?
ყველაზე ძვირფასის უნამო შენს ოთახშია მაგიდაზე. არავის არც ერთი სიტყვა. მაგასაც ვნახავთ. ავგუსტესმა გადასარები არ შეიბიყიდა ზეწრებისათვის. აირჩიე შენთვის. ეს ვიღაცაა. ჩემი პერანგისათვისაა. გეტყობა გარგუნებაზე ხარ, არ შეეწყიდულო. ხო. მდიდარი რომ ვიყო თხელი ჰოლანდიური ტილოსაგან პერანგებს შევიკერავდი. მომწონს ლამაზი საცვლები, თუმცა საერთოდ საცოდა რა მომწონს. ასეთი არშიები კარგია ბავშვების კუდებზე და თხელს აბნებზე, რომლებშიც ბავშვებს მონათურის დღეს ახვევი. მე ჩემი შვილები არშიებში არ გამიხვევი. იქნებ ანგუსტიასმა გაახვიოს თავისები. ახლა ბავშვები რომ ეყოლებათ, დღე და ღამ კერვა მოგიხდებათ. ძაბსაც არ გაუყრი. სულაც არ ვაპირებს ხვისი ბავშვების მოვლას. შეხედე ჩვენს მეზობლებს როგორ ცხოვრობენ. დღე და ღამ მუშაობენ რათა თავიანთი ოთხი მახინჯი გამოსარდონ. ისინი თქვენ გჯობიანთ. იქ ხანდახან მაინც ხმაურობენ და იცინიან. წადი და იქ იმსახურე. არ. ეტყობა ჩემი ბედი ყოფილა ამ მონასტერში ცხოვრება. მამაკაცები სამკალში მიდიან. მზე როგორ აცხუნებს. ალბათ რა ძნელია ასეთი მზის ქვეშ მუშაობა. როგორ მინდა ყოველდღით მინდორში გასვლა. ყველას თავისი ხვედრი ერგება. ასე. რა კარგია ახლა მინდორში სადაც ისინი არიან. რა კარგი სიმღერა. კარგად მღერიან. სიცხისას არ ეშინიათ. ზეცეცხლები წვავს, ისინი კი მაინც მღერიან. მეც მომკითხე. ხანაკით მედიხარ ხანაკით. დაგავიწყდება კიდეც გულს რაც გიღრმის. ვისი დაიწყება გინდა? ყველას თავისი დარდი აქვს. თავისი? გუშინ მომკელები მოვიდნენ. სულ დარჩეული ბიჭები. საიდან მოვიდნენ? შორით. ხიარულად მოდიოდნენ. ჩავტუხები, მაღლები. მზით დამწვარ ხეებს აგავდნენ. იცინოდნენ ყვირო. ქვებს ისროდნენ. გუშინ საღამოს სოფელში ვიღაც ქალი მომიდა. კაბა ფერადი მძირებით ჰქონდა მოქარგული. გარმონის ხმაზე ცეკვავდა. თხუთმეტ ბიჭს ერთმანეთის მიყოლებით დაუტყვა შეხვედრა ზეთისხილის ჭალებში. შორიდან ხედავდი როგორ მოილაპარაკეს. როცა მე მივდიოდი, ერთი ბიჭი ელაპარაკებოდა. მაღალი, გამხდარი, მწვანე თვალება. ქამარი ძნის სალტესავით ჰქონდა შემოჭერილი. ნათუ ნართალია, შეუძლებელია. ენათ ჩვენ სოფელში იყო მაგისთან. მე ჩემს უფროს ბიჭს თვითონ მივეცი ფული. ბიჭებისათვის ეს საჭიროა. მაგათვის ყველაფერი შეიძლება. ღმერთმა დასწოვოს ქალის დაღადება. საიდანაც გინდა იქით გახედვის უფლება არ აქვს. ფანჯარას ძალიან მოგააღებთო რომ დაგინახავ. წამოდით ჩემ ფანჯიდან შევხედოთ. გამოგივიდა. რა დაგიმართა მარტივიო? სიცხე მომთენდა. მინდა რომ მალე მოვიდეს შემოდგომა. მინდა რომ წვიმდეს. წვიმდეს, გაუთავებლა წვიმდეს. რომ ხეები რთვილმა დაფაროს. ოღონდ. მალე გათავდეს ეს ზაფხული, ოღონდ გავიდე. ზაფხული გავადა, მერე ისევ დაბრუნდება. გუშინ გვიან დაიწინე. რა მახსოვს, მე ხომ მკვდარი ვწინა. რატომ შემეკითხე? მომეჩვენა რომ ეზოში ვიღაც იყო. მართლა? გვიან ღამით. რიგეშიდა? არა, სხვა დროსაც გამიგია. იქნებ მუშები იყვნენ. მუშები ექვსზე მიდიან. ალბათ გაუხედნავი ფაშატი არის ვენებს. აა, გაუხედნავი ფაშატი.
იქნებ უთხრათ, რომ ყურადღება მიაქცია. არავის არაფერი არ უთხრა. შეიძლება მომესმა. კარგი, არავის არაფერს არ ვიტყვი. ამელია. რა? არაფერი. რატომ დამიწახე? თვითონაც არ ვიცი. ის წათი წამოწექი. სად არის ჩემი ზურადი? რომ ამ აიღეთ? რომ ამ აიღეთ? ატელა! ატელა! დედა! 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 სად არის პეპეს სურათი, რომელსაც მე ბალიშის ქვეშ მინახავდი? რომ ამ აიღეთ? რა მოგივიდა? რომ ამ დავალეთ? საწავიდოთ. ოთახში მქონდა და აღარ არის. არ არის ათ არა უღია. ერთი ვიამბო თითქოს უთავესხმის გამოჭედვი წმინდა ბათუმეს ხატია. ერე გაჯუმე. ერთი ვიცოდე რომ ამ დავალეთ. როგორ აქ ცხენია? ოთახში მქონდა და აღარ არის. იქნებ შუა ღამისას ეზოში გავიდა ჰაერის ჩასაყლაფად. ენა დაიმოკლე. რატომ პეპეს უყვარს მიცვარიანი ღამე? მოვიდეს პეპე თუ არ უამბო. არ არის ათ არა ამბობ, მოიძებნება. ერთი ვიცოდე რომ ამ აიღო. არ ვიცი რომელმა მე არა. რა აყალმაყალია ჩემ სახლში? ამ სიცხეში რა ჩხუბი გამართეთ? რა მოხდა? საკუბრო სურათი მომპარეს. ვინ? დებმა. გაჩხრიკეთ ოთახები. მოგინედი გასინჯეთ. აქეთ მოგწადეთ. დარწმუნებული ხარ რომ სურათი დაიკარგა? დარწმუნებული. კარგად მოძებნე? კარგად, აი ძალიან კარგად გიფიცებ. ვინ აიღო სურათი? მიპასუხეთ. რომელმა თქვენგანმა აიღო? მიპასუხეთ. თავს გახვედით არა? მე თქვენ გიჩვენებ ზეირს. იპოვე? სად იყო? აი. თქვი? თქვი ნუ გეშინია. არტერიოს ლეების ქვეშ. დედა, ეს მართალია? მართალია. მე დედიკო ნაუტყავ ჩადოვა დედიკო, მოხეცები ნაუტყავ. მე მეტყამთ. მეტი ღირსი ხარ. წაიღოს თავი სურათი და თავი დამანებეთ. მოპასუხობ დედაშენს. ჩადოვა დედიკო ნაუტყავ. ერთი ცრემლი მაინც გადმოაგდოს. არ მოგანიჭებთ მაქსია მოვნებას. არ ვიტირებ. რატომ აიღე სურათი? ვიხუმრე. რა ოხრათ მინდა მაგის სურათი? ეს არ იყო ხუმრობა? შენ ხუმრობა არასოდეს კვარებია. სულ სხვა იყო, რას დიდი ხანია გულზე გაწევს და ეხლა გადმოანთხიე. გაჩუნდი არა მალაპარაკოთ, ორემ პირითო დავაღე კედლები გაწიფოვდებიან ცირცხვილისაგან. შხამიანენ ეს ყველაფერი შეუძლია. ადელა! ორივე გაგიჟდა. სიბინძურის მეძე არაფერზე არ ფიქრობენ. ჩვენ ვფიქრობთ, სხვები აკეთებენ. რა ჩემი ბრალია, რომ რომაელ პეპეს ჩემი შერთმა უნდა? შენი ფულების, შენი მიწების, შენი ვენახების. გაჩუნდით! ხმა ჩაიწყვიდეთ! მე არც ისეთი მოხუცი ვარ, რომ ვერ შევძლო თქვენი მოტოკვა. ამშორდით აქედან! გაეთრიეთ ყველა! და შეგეძლოს მათი ხელში აყვანა. ბერნარდა, ეს შენი მოვალეობა.
გაიგონე? არ არის კარგი, როდესაც თქვენ ყველაფერი იცის ჩვენ შესახებ. ასე მოხდა. რაც იყო, იყო. ქორწილი უნდა დავაჩქარო. მართალია. ანგუსტიასი დროზე უნდა მოაშორო დებს. ანგუსტიასი კი არა. ის სწორია. მაგრამ შენ გგონია დაგმორჩილდება? რას ჩმახავ? შეირთავს ანგუსტიას. თქვი, ქვას მალაუბეში ხომ გიცნობ? არ მეგონა მოკეთეს გაფრთხილება თუ ქვის როლას გავდა. რაზე უნდა გამაფრთხილო? დაუკვირდი და დაინახავ. რას დავინახავ? შენ ყოველთვის გამჭირეხი იყავი. სხვის სახლში რა ხდებოდა ყველაფერი იცოდი. ბევრჯერ მეგონა რომ ადამიანების ფიქრებს შორიდან კითხულობდი. საკუთარ შვილებთან კი სუსტი გამოდეგი. დაბრმავდი. მარტირიოზე ამბობ? თქვათ მარტირიოზე. ქრისტეს დამალასურადი? ხომ თქვა ვიხუმრეო? რატომაც არა? გრეგონია? გონია კი არა, დარწმუნებული ვარ. ამოიღე, ამოიღე უბიდან ეგ შენი ქვა. ბერნარდა, შენ სახლში ყველაფერი რიგზე არ არის. შენ არ გაბრალებ, მაგრამ რატომ მყავს გოგოები დატყვევებული? არტერიო მგრძნობი არია, არაფერია დასამალი. რატომ არ გაატანე ენრიკო უმანას? როდესაც ჩუამავლების გამოგზავნა დააპირა, რატომ შეუთვალე რომ არ გაებედა? სანამ ცოცხალი ვარ, ჩემი ოჯახი მოჯამაგირის შვილს არ დაუნათესავდება. მეტის მეტად ამაყი გახდე. ესე იგი მაქვს საამაყო. შენ კი არა. წუმპე და ნამოძველი. ირჩევნი არ დამაყვებ. ყოველთვის ერთგულად გემსახურებოდი. ვერ ვიტყოდი. მარტირიოს გაუვლის. არ გაუვლის და მისთვის იქნება უარესი. შენ სახლში ყველაფერი რიგზე ვერ არის ბერნარდა. ჩემ სახლში ყველაფერი რიგზია. შენ გინდა რომ არ იყოს რიგზე? ხომ? მაშინ იცოდე. ამ კედლებს იქით ჩქამი ცარგავა. რაც არ უნდა მოხდეს. ვინ იცის? ამ სოფელში მარტო შენ კითხულობ სხვის აზრებს. ვიცი, ძალიან მოხარული იქნებოდი რომ მე და ჩემი შვილები საროსკიპოში გენახეთ წათრეული. არავინ იცის ვის რაელის? მე ვიცი რამელის. ჩემ შვილებს რაელით. ისიც ვიცი რომ ერთი ქალის ადგილი საროსკიპოში იყო. მაგრამ ის მოკვდა. ბერნარდა, პატივი ეციდა და ჩემის ხსოვნას. შენც ნუ მომაბეზრე თავი მაგ შენი ბინძური ფიქრებით. არაფერს არ ვიტყვი. არაფერში არ ჩავერევი. ასე სჯობს. არც უნდა ჩაერიო. შენი საქმეა შრომა და დუმილი. თუმცა მაშინ გიხდიან. მადლობა ღმერთს, ჩემი შვილები პატივს მცემენ. არასოდეს არ გადავლენ ჩემს ნებას. თავისუფლება რომ ისდეს სახურავზე აძვრებიან. ხო? მალე დაუკარგავ თვითნებობის მადას. ვიცი, მხდალი არ ახარ. დიახ, ჯერ არავინ დამისვამს თავზე. რა არ ხდება ამ ქვეყანას? ანგუსტიასის ასაკში სიყვარული. ეტყობა პეპესაც შეუყვარ. გუშინ ჩემმა ბიჭმა მიამბო. დილის ხუთის ნახევარზე ხარებს რომ მირეკავდა, პეპე ისევ შენი სახლის ბანჯარასთან იდგა. დუია! ასე მიქრა. აბას თქვი? არაფერი დამაო? დილი კვირის მანძილზე პეპე პირველ საათზე მიდიოდა სახლში. ღმერთმა დამსაჯოს თუ ტყუოდე. მეც გავიგონე 4 საათზე წავიდა. თვითონ დაინახე? მე არ მინდოდა რომ დამენახა, მაგრამ შენ ხომ იმ ფანჯრიდან ესაუბრები შესახლებში რომ გადის. არა. ის ყოველთვის ჩემი ოთახის ფანჯარასთან მოდის. ესე იგი? რა ხდება აქ? ერთი რამ ნათელია. დილის ხუთის ნახევარზე პეპე იდგა შენი სახლის ერთ-ერთ ფანჯარასთან. ნამდვილად იცი? ნამდვილად ამ ქვეყანაზე არავინ არაფერი იცის. ყურს მოუგდებ, დედა! ყურს მოუგდებ! ხახჭვირი დაღუპავდა! გემუდარები! ყურს მოუგდებ! გთხო, ყურს მოუგდებ! ახლა ასი თვალი უნდა გამოვიბა.
მაქვს თუ არა უფლება გავიგო რა შეასაქმე? ერთი რამის უფლება გაქვს, სიჩუმის და მორჩილების. ნაბიჯს ვერავინ გადადგავს ჩემი ნებართვის გარეშე. რამბავია, გაიგეთ რა ხდება. მეზობლები ყველანი მოგრებდნენ, ლიბრიტას გოგომ გაუთხოვანმა ბავშვი გააჩინა, არავინ იცის ვიზგა. ბავშვი? ხო. საით! გოვის ნაცვლად. თუმცა წადით ქუჩაში. გაიგეთ რა ხდება. წადით! მეც მოვდივარ. ამოუდია. ძაღლებს კი ეტყობა, რომელთაც ადამიანებზე უფრო კეთილი გულიათ, ამოუთხრიათ და ზედმის კარებთან დაუდიათ. ჩაქოლეთ ეგურჯულეგა! ჩაქოლეთ! მოხკალი! ნუკლად! ნუკლად ხელი არახლოთ! მოხკალი! ჩაქოლეთ! სანამ პოლიცია მოვიდოდ ეს დაათვლით! ნამუსო! მურცელი დაუშანთეთ! მურცელი! ნუკლად! ბერნარდა! ბერნარდა! ადელას მიხედე! ადელა! ადელა! ხელიერმა! ხელიერმა! ასე დიდხანს ვერ გაძლებ! მინდოდა, მაგრამ ახლა ძალა მიმიზიდა! გაჩერდი! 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 მაინც გამოგლეჯ, გესმის? მაინც გამოგლეჯ! ხომ არ გულიო რომ უმჯობესია პეპეს ცოლად შეერთო, მარტირიო? ან თუ გინდა ადელა? არა, არ მგონია. აი ნახე, ადელა ნამდვილად შესაფერისია პეპესათვის. ცხოვრებაში ხშირად ისე კი არი ქცევიან, როგორც უნდათ, არამედ ისე, როგორც საჭიროა. მაგრამ ცხოვრებას თვითონ მიჰყავს ადამიანი და მასთან ვერაფერს გააწყობ. მე არ მინდა პეპე მანგუსტიას შეერთოს. არც ხალხს უნდა, არც ღმერთს უნდა. შენ ფიქრებს რომ ჩავწდე? უსაკლავად უნდა გაგიმეტო. აბა, მე წავედი გიანა. რა გიჩქარება? წუხრის არი უკვე ჩამოკრეს. ჯერ არა. ქმარი როგორ აკავს? ისე ისე. ჩვენთან რატომ აღარ გამოივლის? ხომ იცი როგორია. იმის შემდეგ რაც ძმებს მემკვიდრეობის გამო წაეჩხუბ, კიშკართან აღარ მისულა. კიბე ეზოში გამოაქვს, კედელზე გადადურება და ყობე-ყობე დადის. ნამდვილი მამაკაცია. ქალიშვილთან როგორ არის? ვერაპატია. სწორად იქცევ. როგორ გითხრა და ძალიან დვიტანჯები. შვილი, რომელიც მამას წინ აღუდგება, შვილი კი არა მტერი. ერთინო გეშიღა დამრჩენია ლოცვა. მალე ალბათ ეკლესიაშიც ვეღარ წავალ. მხედველობა გამიფუჭდა. მალე ალბათ ქუჩაში ქვებს დამიშენენ. ეს რაღა? კვიცია. ჩავაკეტინე და წიხლებს ისვრის. ახალი ფაშატი უნდა მოუყვანოთ. ლაგამი ამოზდეთ და გამოუშვით. ახალი ფაშატი უნდა მოუყანო. ხვალ მოუყან. კარგი საქონელი ყავს ბერნარდა. ძალიან კარგი. ხო, მაგრამ ძალიან ძვირი ჯდება.
თანაც ბევრი წვალება უნდა. სამაგიეროდ ახლო მახლო ასეთი კარგი საქონელი არავის მოეპოვება. ყველი თაფლით. არა გმადლობთ არმინდა. უფ, რა არის ეს? რამდენჯერ უნდა გავიმეორო? გამოუშვით! თივაზე იგორაოს! ფაშატები? ფაშატები ჩაკეტეთ! ეგ გამოუშვით! თორემ დალეწა კედლები! საით! წყურია! დოქი ცივი წყალი მოუტანე! დაჯიქი! დაელოდე! ანგუსტიას ქორწილი როდის იქნება? სამი დღის შემდეგ დაინიშნება. ხომ კმაყოფილი ხარ? ძალიან. ბეჭედი გაჩუქა? აი ნიშ. აი, მარილი დაიბნა, დავით არსებით. ამაზე უარესი რაღა უნდა იყოს. ენა გააჩუმე, სულ ერთია დავით არსებით. შვენიერია, სამი მარგალიტი. ჩემი ქალიშვილობის დროს ამბობდნენ, რომ მარგალიტმა ცრემლი იცისო. ეხლა ყველაფერი შეიცვალა, იცით. მე კი მგონია, არაფერი არ შეცვლილა. ყველა საგანს თავისი მნიშვნელობა აქვს, რომელიც არ იცვლება. ჩვეულების თანახმად, საცოლეს ბრილიანტის ბეჭედი უნდა აჩუქონ. ბრილიანტი უფრო უხდება. ბრილიანტი თუ მარგალიტი, კაცი თავის ბეთს თვითონ განაგებს. კაცი ფჭობდა ღმერთი იცინოდაო. ამბობენ საუცხო ავეჯი იყიდეთ. 16000 რიალი დაგვიჭდა. ყველაზე კარგი მაინც სარკეებიანი კარადაა. მე ასეთი ავეჯი ჯერ არ მინახავს. წინათ ნივთებს სკიფში ვინახავდით. ყველაფერი კარგად იქნება, დარწმუნებული ვარ. არავინ იცის როგორ იქნება. ყოველ შემთხვევაში კაცი ცუდს არ უნდა მოელოდეს. აბა, წავედი. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ. მშვიდობით. კიდევ შემოვივლი, ნახავ მზითები როგორ მოამზადე. მოგწამდეთ, როდესაც გემებოთ. ღმერთმა კარგად გამყოფა. დიდი მადლობა. ღმერთმა გადაგზავნოთ. მშვიდობით. ნახვამდის. ვახშამი დამთავრებულია. დედა გამოგარეთ, სუფთა ღერს ჩაგვლაბა. მეც და მოვალ. მეც არ დავიკარგები. მარტო კაცი ჭამაშიც ბრალიაო. როგორ ბნელა? კარგი ღამეა. ქურდებისათვის. იმათვის, ვინც სამალას ეძებს. მოჩვენებას გავს. ცავარსკვლავებით არის მოჭედილი. ისერი მოგეღრიცება. შენ არ გიყვარს ვარსკვლავები? მე ნაკლებად მაინტერესებს ის, რაც ჭერზე მოხდება. ჩემთვის ისიც საკმარისია, რაც ჩემ ცხვირწინ არის. მარტო ეგ გაინტერესებს. მაინც სადაც წახვალა ქედა. ალბათ. უკვე ვიან. წუხელ რომელსა აძელაპარაკე? პირველის ნახევარს. როგორ არის მაგის საქმე? რაღაც დაბნეული. ელაპარაკებათან თითქოს სხვა რამეზე ფიქრობს. როცა ვეკითხები რა დაგემართა მეთქი, კაცებს ჩვენი საზრუნავი გვაქვს მეუბნება. შენ ცნურა ფერზე კითხები. ცოლად რომ გახვევი, სულ ცოტა უნდა ელაპარაკო. უპასუხო როცა რამეს კითხავს, შეხედო როცა თვითონ შემოხედავს. მაშინ ყველაფერი რიგზე იქნება. ასე მგონია ხაცის მიმახავს. ნუ გამოიძიებ.
რაც მთავარია ცრემლი არა ჩვენ. დედა. ბედნიერი უნდა ვიყო თითქოს. ბედნიერებას კი ვერ ავგრძნობ. არაფერი. ხანდახან უყურებ პეპეს ბანჯრის პატიდან. დიდხანს უყურებ. თითქოს ნისლშია გახვეული. ეს სისუსტის ბრალი. მეტად ფიქრი იყოს. ამაღამ მოვა? არ. დედამის წაყვა ქალაქში. მაშინ შეგვიძლია ადრე დავიცინოთ. მაგდალენა. ჩეს წინები. ღამემში, ღამემში დობისა. უკვე იძინებ? ხო. პეპე დღეს არ მოვა. დედა. როცა ვარსკვლავი ვარდება ანელვა, რატომ ამბობ ხოლმე? წმინდა ბარბარე კურთხეულო. წმინდა წყლით ნაბგურებო. ზეცად ამაღლებულო. წინათ ბევრი რამ იცოდნენ, რაც ახლა აღარ იციან. არ წმინდა რომ ვიცოდე. მე კი მინდა. რა მშვენიერი ღამეა, მთელი ღამე ვიჯდებოდი ცივნიამზე. ძილის დროა. ღამე მშვიდობისა. მაგდალენა. ადიკი. თავი დამონებეთ. წა. უკვე სიზრეს ხედავს. არ მოგასვენებე. ანგუსტია საქმე დღეს რატომ არ მოვა? ქალაქში წავიდა. აა. ხოლამდე. ხარ. სიჩუმეში ვისმენებ და უყურებ რა არ არის რიგზე ჩემ სახლში. მოდი ამას ალაპარაკს თავი დავანებოთ. ამ სახლში ნაბიჯს ვერავინ გადადგამს ჩემი ნებართვის გარეშე. შენი ქალები გაუძრევლად ცხედან. მაგრამ არც შენ და არც სხვამ არ იცის რა ხდება მათში. ჩემი შვილები მშვიდად სუნთქავენ. დედა შენ ახარ. შენ უნდა უთვალთვალო ჩემი საქმეა სახლის დალაგება და სადილის მომზადება. ძალიან წყნარი გახდი. მე ჩემ საქმეს ვაკეთებ და წყნარად ვცხოვრობ. არაფერი გაქვს სათქმელი. ჩვენ სიატაკზე ბალახი რომ ამოვიდეს ცხრის ფარას მორეკა. მე შენი საქმეების შესახებ შენზე მეტი ვიცი, მაგრამ ხმას არ ვიღებ. შენი შვილი ხომ აღარ შეხვედრია პეპეს დილის 4 საათზე? ა? კიდევ გიამბეს რაიმე საშინელება ამ სახლის შესახებ. არაფერი. არაფერია სათქმელი და იმიტომ. ბერნარდა. ნურავის ნუმიენდობი. მე მხოლოდ ჩემ თავს ვენდობი. ჯურჯელი უკვე დავრეცხე, კიდევ გნებავთ რამე? არაფერი. წავალ. დავიძინებ.
რომელსაც გაგაღვიძო. Ну გამაღვიძებ. ამაღამ შვიდათ ვიძინებ. Თვალებს განგები ხვევს, რომ ვერაფერი დაინახოს. მინდოდა უბედურება ამეცდინა, მაგრამ შემაშინა. ამ სახლში ვითომ სიწყნარია. ყველა ოთახში კი ქარიშხალი ტრიალებს. როგორც კი ეს ქარიშხალი გარეთ გამოვარდება, ყველას შავი დღე დაადგება. მემეც არაფერს ვიტყვი. ბერნარდას თავისი თავი ძლიერ ჰგონია. იმას კი ვერ ხედავს, რომ ამ სახლში ბევრი დედაკაცია. ყველა უქმრო, კაცი კი ერთია. მარტო რომელი პეპი არ არის დამნაშავე. თუმცა მართალია. მთელი წელიწადია ადელას თვალი ვერ მოწყვიდა. ახლა მაინც წყნარად უნდა იყოს. არ უნდა გამოეკიდოს, თუმცა კაცი მაინც კაცია. უბედურება არ დატრიალდეს. ნეტავი ზღვის გაღმა წამიყვანა და ამ ბოროტ სახლზე არაფერი გამაგებინა. ბერნარდა ქორწილს აჩქარებს, იქნება არაფერიც არ მოხდეს. ადელა რასაც უნდა იმას იზამს. თუმცა დები თვალს არ აშორებს. მარტელიოც? ყველაზე მეტად. ხედავს პეპე სამაგისო არ არის და ბოღმისაგან ღამის მწოდა ხროს. ღვარძლიანები. ღვარძლიანები კი არა, უკაცო ქალები არიან. ეს ისეთი საქმეა, საკუთარი დედა დაგავიწყდება. ჩუმად, აიღო. ჯერ არ დაწოლილ ხარ? წორე. მე მეგონა გეძინი. ორმა გამოხვიდა. თქვენ არ იძინებთ? ახლა ვედავწვებით. Там. Там сахурец дасвенеба. Там. Лампай. Датқтен цағлеби қефит. Ағар тақвацинеп. Мартирио, гицани, моди як чемтан. Моди як мартирио. Шен хо мартирио хар. Сахит мартириос гавхар. Шули родис уна гачин. Ай мезу ке гавачин. Сати пове ес куртгели. Гана ар вици ром ес куртгелия. Ар шейцлеба ром куртгели чеми, чеми шули иqos. Жобс куртгели шобо витри арафери. Мартирио, радган ме Тетрит мамакс, шен гуния, ме бавшиц, качен арши мицелия, ме... Мира, пшоу, бавши... Дацкнарди, бирби... Бавши, да, кидев бавши... Амат чагара екнебат, да чуен сугалас... Чагара ку екнеб... Чуен куэла ертат виц ховрэбт... Талга бирит, викнебит... Талга ерт... О, сами... Качу... Бернарда... Аптарцал, да? Тебе, Мия. Качерди. Да че у вас гуйкнеба тетритма? У вас гуйкнеба чахара. Чахара. Чуен у вас капи. Радом гац. Тетри капи. Качу. Радом ариса конапери шават носили. Радом. Бернарда. Качу. Бернарда аптарцал, да? Мартирио, камишу мартирио. Сад, камишу мартирио. Кучаши минда, кучаши минда мартирио. Камишу, камишу мартирио, гехвецеди, камишу мартирио. Ме минда нахо сахлеби. Маграм ковели сахлис кари киямда игос. Бия сахлис унда ткабилат эдзинос павшевтан эштад. Холо сахлис патрони дирезе унда ичтес да исвенептес. Мартирио. Камишви. Камишви, Мартирио. Мартирио, камишви. Так. Камишви.
ჩვენ გამიშვარდი რომაელი პეპე გაჩუნდი თქვენ ყველა შეყვანილი ხართ მასზე მაგრამ ის თქვენ ყველა შეგჭამ რადგან გაწუწული ქათმები ხართ თქვენ ქათმები ხართ სადი გარეზონულებით მიეკარებოდი რომ შეგეძლოს. არა, ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. ეს დასაწყისია მხოლოდ. მე შენზე ძლიერი აღმოჩნდი, ამიტომაც დაგასწარი. ის შენთვის არ მოსულა ის ხის დასაყვანად მომიდა შენ გიგზაზე გადაეღობე. ვიცი, ფულებისათვის მოვიდა. მაინც შეიქთავს ანგუსტიას. ძალიან კარგად იცი რომ არ უყვარს. ხო ვიცი. ვიცი, იმიტომ რომ შენი თვალებით ნახე როგორ უყვარვარ. ნახე. პარტერიო, მე მას უყვარვარ. მე მას გაჩვარვარ. გაჩვარვარ. მე ხოს ნუ გამიმეორებ. ხაგას გუნდა. რანა დამარტყები. შენ ჩემი იმას მოიხსნა წარუყარს ხომ ასე? მაშინ აღარ შეგეშინდები. შენ არ გინდა. შენ არ გინდა რომ ის მე მეხვეოდეს, იმიტომ რომ შენ გიყვარს. გიყვარს. ხო მიყვარს. მე მეც საშუალება რომ მეც თქვა ამის შესახებ. მათქმები მე თუნდაც გული განისკნეთ ამის შემდეგ. მათქმები მე მიყვარს. მიყვარს. მარტირიო მე არავარ დამნაშავე. არავარ დამნაშავე მარტირიო, მე არავარ დამნაშავე. არ მომეკარო მე შენ ვერგიტან. ვერგიტან ჩემი ცხონი ვარ, ვერ გაიგე. შენ და არა ხარ ჩემი, შენ ქალი ხარ და ჩემი მეტოქე. შეცდა შეუძლებელია. პეპე ჩემი. მე ყოველ ღამე ვეტმასნები მის ხელს მდინარის პირას. გაჩუმდი, ეს შეუძლებელია, გეხვარში. შემდეგ რაც მისი ტუჩების გემო გავიგე, აღარ შემძლიან დახოთლებაში ყოფნა. მე ყველაფერს გავაკეთებ, რასაც ის მოისურვებს. აა, არაფრი შემეშინდება. თავზე ეკლიან გვირგვინს დავით გავაკეთე. გაჩუმდი. ცოლიანი მამაკაცების საყვარლები. გაჩუმდი, ეს ასე იქნება. დავითეთ დავწოთ. შეერთოს ანგუსტიას. მე რა მესაქმება? მე ვიცხოვრებ ერთ პატარა სახლში და პეპე მოვა ჩემთან, როდესაც ამას მოინდომებს. სანამ ცოცხალი ვარ. სანამ ჩემში ფეთქას თუნდაც ერთი წვეთი სისხლი ეს ასე არ მოხდება. ეს შენზე არ არის დამოკიდებული. ამ წუთა შენ კი არა ყალზე შემდგარი ცხელი შემიძლია თითის დაკარებით მიწაზე დავანარცხო. გაჩუნდი, მაღიზიანებ, გაჩუნდი. სიბრძისაგან გული სისხლი დამევსო. მე და შენ ერთმანეთის სიყვარულს გვასწავლენდნენ. მაგრამ მეტყობა ღმერთმა მოგვატოვა. აი ხა გიყურებ და ასე მგონია თითქოს პირველად გხედავ. საიდ! ჩემო მეცარე მარტირიო. გაიარე თუ შეგიძლია. წაეთრო. არად! აა! დედა! ჩუდი! მიდის რა ხდება ჩემ სახლში გარდი ხარ მე ძავი ბიჭი არ გადმოდგათ მა ბიჭი არ გადმოდგათ რა ამბავია ადერა აღარ არის მომხდები პეპეს გარდა მე მისი ცოლი ვარ გადი და უთხარი რომ ყველაფერი იცი. ის ამ კარების იქით დგას. მიდი. ღმერთო ჩემო. თოფი. სად არის ჩემი თოფი? არა.
გამარჯვებული ვერცხო ლაგიდან ხუდო უსირცხვილო უსირცხვილო გაუშვი წავიდეს სადაც უნდა წადი ადელა წადი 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 ეძებე მორჩა აღარ არის რომაელი პეპე ადელა მოკალი არა ტერა კალებმა არიციან სროლა პეპე რატომ თქვი აღარ არისო? რატომ? იმიტომ რომ ასე ფიქრა. ჩემი მეგობარი რომ იყო სისხლში ჩავახჩობდი. დაწყევლილები, სოფიანები. ასე უფრო კარგია. Адела! Адела! Зади, тавлаши нахе. Аберта там гибали. Арших виде. Рахтеба. ჩამოხსენით. ჩემი ქალი უმანკო მოკვდა. თეთრად შემოსეთ, როგორც ქალწული. გათენებისას ყველა ეკლესიაში რეკონ ზარებმა. ის ჩემზე მეტად ბედნიერია. ჩემზე მეტად. Кирилли არ გამაგონოთ. ბერნარდა ალბას ქალიშვილი უმანკო მოკვდა. უმანკო. გეყურებათ. სიჩუმე.